მოგესალმებით, ეთერშია საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ინტერნეტ რადიოს გადაცემა გულახდილის საუბრები. მე ბიბლიოთეკარი ნათია შენგელაია გახლავართ გადაცემის დღევანდელი წამყვანი. დღეს არასამთავრობო არაკომერციული ორგანიზაციების ეფექტური მენეჯმენტის საკითხებზე ვისაუბრებთ. ჩემი სტუმარი ბიზნესის ადმინისტრირების დოქტორი იზა გიგაური იქნება. გადაცემის ინიციატორი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის სამოქალაქო განათლების განყოფილებაა და დიდი სიამოვნებით მივესალმები მის ყველა თანამშრომელს. Კიდევ ერთხელ მივესალმები ქალბატონ იზას, რადგან ის ამჟამად სამოქალაქო განყოფილების სრულუფლებიანი წევრი ბრძანდება. ქალბატონო იზა, თქვენს შესახებ მოგვიყევით, სად დაიბადეთ, სად ისწავლეთ. Მოკლედ თქვენი CV. მოგესალმებით მივესალმები მსმენელებს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Დავიბადე ახალგორში. დაამთავრე ილიას უნივერსიტეტი უცხოენათა ფილოლოგიის ფაკულტეტი, შემდეგ ბოხუმის უნივერსიტეტი გერმანიაში. ამერიკის ჰუმანიტარული უნივერსიტეტის თბილისის ფილიალი ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხით. შემდეგ ჰოლანდიის ბიზნეს სკოლა და ბოლოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ბიზნესის ადმინისტრირების დოქტორის ხარისხით. სად მოასწარეთ ამდენი სიტყვები არ მყოფნის? დიდი მადლობა. ართლი რომ ბევრია პირიქით, მგონია რომ უფრო მეტიც შეიძლებოდა. ქალბატონო იზა, ვიდრე არასამთავრობო არაკომერციული ორგანიზაციების ეფექტური მენეჯმენტის საკითხებზე ვისაუბრებდეთ, იქნებ მითხრათ, რა განსხვავებაა მართვის თვალსაზრისით ბუნებრივია ბიზნესის მართვასა და ამ ტიპის ორგანიზაციების მართვას შორის? პირველ რიგში განსხვავება მიზანში და მენეჯმენტის იცვლება შესაბამისად. ბიზნესის მიზანია მოგების მიღება, ხოლო არაკომერციული ორგანიზაციების მიზანი არის რომელიმე კონკრეტული სოციალური პრობლემის გადაწყვეტა. თუმცა თანდათან არაკომერციული ორგანიზაციების მენეჯმენტის სულ უფრო ემსგავსება ბიზნესის მართვას. მაგალითად, პატარა არასამთავრობო ორგანიზაციებს უფრო მეტი აქვთ საერთო მცირე ბიზნესთან, ვიდრე დიდ არაკომერციულ ორგანიზაციებთან. ეს თემა დაზუსტებას მოითხოვს, მეთანხმებით. რაც ბიზნესს ჭირდება წარმატებისთვის, მაგალითად, ლოიალური კლიენტები, ინოვაციური პროდუქტები, წდომა ფინანსებთან, გადარჩენა ბაზარზე თუ კონკურენტული უპირატესობის მოპოვება, იგივე არაკომერციული ორგანიზაციებისთვისაც. თუმცა აქ კლიენტები იცვლება ბენეფიციარებით ან სპონსორებით. მათაც უწევთ კონკურენტული ბრძოლა სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ ფინანსების მოსაპოვებლად, დონერებისთვის. არაკომერციული ორგანიზაციის პროდუქტი შეიძლება იყოს მისი პროექტი კონკრეტული პრობლემის მოგვარების მიზნით. მადლობთ. ეხლა კიდროა გადაცემის ძირითად თემას დავუბრუნდეთ. ზოგადად, რას ნიშნავს და რით იზომება არასამთავრობო არაკომერციული ორგანიზაციების ეფექტური მენეჯმენტი? იმედი მაქვს კითხვა სწორად დავსვი. არაკომერციული ორგანიზაციების მენეჯმენტის მიზანია რესურსები გაანაწილოს იმგვარად, რომ ბიზნესის მიღწევა გახდეს შესაძლებელი და თან თითოეული პროექტი აახლოვდეს ორგანიზაციის მისიის შესრულებას. ამგვარად უნდა დაიგეგმოს ორგანიზაციის სტრატეგიაც. არასამთავრობო ორგანიზაციების ეფექტურობის გაზომვა შესაძლებელია ისევე როგორც ბიზნესის, თუნდაც კაპლანისა და ნორტონის მოდელით, რომელსაც ჰქვია ბალანს სკორკარდ. და რომელიც თავდაპირველად შეიქმნა კერძო სექტორისთვის, მაგრამ მოგვიანებით ამ მეცნიერებმა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც მოარგეს. ეს არ არის მხოლოდ ფინანსური მაჩვენებლების საზომი, არამედ სწორედ ეფექტურობას ზომავს, თუ რამდენად მიაღწია ორგანიზაციამ დასახულ მიზნებს, რა რესურსებით, რამდენად კმაყოფილია მისი მუშაობით, დონარებით თუ ბენეფიციარები, რამდენად გაუმჯობეს და ორგანიზაციის მართვა, როგორ განვითარდნენ და რა ისწავლეს, და საერთოდ რამდენად მიუახლოვდა ორგანიზაცია თავის მისიას. ასევე არის სხვა მეთოდებით, რითიც იზომება ორგანიზაციის წარმატება. ქალბატონო იზა, ამ სფეროში ბევრ კვლევას იცნობთ. შედეგები შეგიძლიათ მოკლედ გაგვაცნოთ? საერთოდ არაკომერციული არასამთავრობო ორგანიზაციების მენეჯმენტსა და მარკეტინგში არ არის იმდენი კვლევა, რამდენიც მაგალითად ბიზნესის სფეროშია. როდესაც ვიკვლევდი, აღმოჩნდა, რომ კვლევები ძირითადად განვითარებულ ქვეყნებში იყო ჩატარებული. განვითარებად ქვეყნებში მეცნიერული კვლევები ამ მიმართულებით ძალიან ცოტაა. საქართველოს კონტექსტში კი ასეთი კვლევები არ შემხოდრია. მოკლედ შემიძლია გითხრათ, რომ არაკომერციული ორგანიზაციები დასავლეთში თანდათან ეწყობიან ბიზნეს მოდელზე და ხშირადაც მიმართავენ კონსალტინგ კომპანიებს დასახმარებლად ან მენეჯმენტის პრობლემების გადასაწყვეტად. თანამედროვე ეგრეთ წოდებული NGO-ები ძირითადად რა სფეროებში მოღვაწეობენ, რამდენად თანამშრომლობენ? ზოგადად, კონკურენციის ცნება თუ არსებობს მათ ლექსიკონში? განვითარებულ ქვეყნებში არაკომერციული ორგანიზაციები ყველა სფეროში მოღვაწეობენ. იქ აქტიურია სათემო და ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებიც მიმართულია პატარ-პატარა ადგილობრივი პრობლემების მოგვარებისკენ. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს რომელიმე კონკრეტულ დასახლებაში ჰაერის გაბინძურების შემცირება ან გამწვანება. იქ აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა ასეკის მოხალისეები. მათთან სამოქალაქო შეგნებაც ბევრად მაღლა დგას. საქართველოში ასეთი ორგანიზაციები ძირითადად უფლებათა დაცვის სფეროში მუშაობენ. ასევე არის პოლიტიკის კვლევისი და ანალიტიკური ორგანიზაციები. ჩვენთან სოციალური პრობლემებიც უფრო მეტია და დაფინანსების მოპოვებაც უფრო რთულია. ამიტომ კონკურენციაც საქართველოში, როგორც ჩანს, უფრო მწვავეა. ერთმანეთს ნაკლებად თანამშრომლობენ, რადგან კონკურენტები აღიქვამენ და არენდობიან.
დასალოჩინდება მაღალი და არაკომერციული ორგანიზაციები ხშირად ერთიანდებიან მიზნის გარშემო. Их упро партнёра барасам тавробо обшорис видре ჩვენთან. Гаинтарებულ ქვეყნებში бизнесიც თანამშრომლობს არაკომერციულ ორგანიზაციებთან სხვადასხვა ფორმით, ხშირად სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, რაც ჩვენთან არ ხდება. Амитом საქართველოს მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები მხოლოდ гранტებზე ან უცხო დონარებზე არიან დამოკიდებული. ქალბატონო იზა, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ახლა რამდენიმე წუთი იმაზე, რაც კითხვებში ვერ ჩავატიე, არადა სათქმელია. მხოლოდ იმას დავამატებ, რომ რაც უფრო სწორი იქნება არაკომერციული ორგანიზაციების მენეჯმენტი, მით უფრო ბევრი სოციალური პრობლემა გადაიჭრება. Болос кей, დიდი მადლობა თქვენ რადიოს და ეროვნულ ბიბლიოთეკას საინტერესო და მრავალფეროვანი პროექტებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. Კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოახსენებ ჩემ სტუმარს ქალბატონ იზას, ასევე ეროვნული ბიბლიოთეკის სამოქალაქო განათლების განყოფილების თანამშრომლებს და შევახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ საქართველოს პარლამენტის ინტერნეტ რადიო გადაცემას გულახდილი საუბრები.